სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა მიხეილ სააკაშვილსა და ტელეკომპანია რუსთავიორის გენერალურ დირექტორ ნიკა გვარამიაშვილის შემდგარი სატელეფონო საუბრის ავთენტურობის დადგენაზე მუშაობა დაიწყო. საგანგებო ბრიფინგზე გაკეთებული განმარტების თანახმად საქართველომ უკვე მიმართა უკრაინას სამართლებრივი დახმარებისათვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში განაცხადეს, რომ მედია საშუალებებში გავრცელებული ინფორმაციის და კონტრდაზვერვის დეპარტამენტის მიერ ჩატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებების საფუძველზე 24 ოქტომბერს დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 315 მუხლის პირველი ნაწილი. რაც გულისხმობს შეთქმულებას სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობიდან ხელში ჩასაგდებად. აღნიშნულ განცხადებას მალევე პრემიერ-მინისტრის ბრიფინგი მოჰყვა. მთავრობის მეთაურის შეფასებით გავრცელებული აუდიო ჩანაწერი კიდევ ერთი მაგალითია თუ რამდენად ამორალური იყო ყოფილი ხელისუფლების წევრთა მიდგომა ზოგადად პოლიტიკის, ქვეყნისა და ხალხის მიმართ. პრემიერ-მინისტრმა მოსახლეობას სიმშვიდის შენარჩუნების თხოვნით მიმართა. მე მიდასე მიმართო ყველას. მოსახლეობას რომ შევინარჩუნოთ სიმშვიდე. უნდა დაგეხმაროთ რევოლუციურ ცენტრს და მოუწოდოთ ხალხს დაჩვიშქენ, უნდა გამაგდეთ, უნდა ბარიკადები გააკეთოთ, ბარიკადები უფრო და რაღაცა ისე, იმიტომ რომ ფაი საბარიკადირებაც ბოლომდე მოება როგორც წყალი ისა და პროსე ჩოვლებრიოთ, უნდა იყოს რავალკვირიანი სტენდოფი. იშოვეთ ბაივიკები, რომელიც დაიცავენ. ეს საბოლოო ჯამში ეს როლი დამთავრდება. მოგერე ოქრა მომსოვა. კარგი, რა დამილაგდება ეხა პრესტო გონებაში. ეს რამე რომ გამოვიძინებ და ხვალ კიდიდან მივხვდება. ამ წლის 24 ოქტომბერს უკვე დაიწყო გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 315 მუხლის პირველი ნაწილით, რაც ითვალისწინებს შეთქმულებას სახელმწიფო ხელისუფლების დასამხობად ან ხელში ჩასაგდებად. მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ასევე მოხდება მედიით გავრცელებული ჩანაწერების წარმომავლობისა და ავთენტურობის დადგენა, ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედება. ეს არის კიდევ ერთი მაგალითი თუ რამდენად ამორალურია მათი მიდგომა ზოგადად პოლიტიკის და რასთავარია ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს და ჩვენი ხალხის მიმართ. მათ ჯერაც ვერ გააცნობიერეს, რომ საქართველოში დამკვიდრდა დემოკრატია. Спасибо.